آره میخوای چه؟ ماما چپه نوشته ماما. ماما خواهد هست. ماما ماریس ماما. უკვე 18 წელია ვმუშაობ მეტროში 2000 წლიდან. მე მყავს მეუღლე და სამი ბიჭი. პატარა ჩემი განძი, ესე მოიხსენიებ, დაუნის სინდრომით ყავს პატარა ვაჟკაცი, გიორგი არის 8 წლის. ჩემი ხელფასი, მემანქანის ხელფასი, მაღარხაზის მემანქანე შეადგენს 1038 ლარს. გვაქვს საათობრივი ანაზღაურება, რომელიც შეადგენს საათში 6 ლარსა და 92 თეთრს. ესო გადავაანგარიშოთ საშუალო საათებზე, საშუალო თვეში გვიწევს დაახლოებით 150 საათი. 150-ზე უწევს ეგრე რა ვქვი 1038 ლარი. ამას გარდა გვერიცხება მავნე პირობების 56 ლარი და ღამის მოცდენი საათები, ხოთი თითოეულ ღამის სმენაზე 8 ლარი. თვეში გვიწევს 4-5 ღამის სმენა 40 ლარი. აი ეს არის მთელი ჩემი ხელფასი. 1150 ლარი. ეს ორმაის ერთობა 2013 ჩაბარდა სასამართლო განჩინება, რომელიც მოითხოვს ორგანიზაციის მიერ დაანონსებულ 3 მაისის საგაფუძო რეჟიმის 30 დღით გადავადებას. როგორ გადავანაწილო? აი ჩემს ოჯახზე როგორ გადავანაწილო? დაუშვათ ყოველთვიურად 500 ლარი ბანკში სესხი მაქვს აღებული. მოგახსენეთ რომ ჩემი პატარა დაუნის სინდრომით არის ენაშალოს მამა და ცოტა ძალიან ბევრი ჭირდება ესე რომ ვთქვათ რა ძალიან ბევრი უნდა ყოველთვის ეხლა ეგრეც არის ოჯახში შეიძლება უფროს ძმებს მოაკლო და იმას ვერ მოაკლებ იმიტომ რომ იმას დაუშვა წამალი იქნება თუ რა იქნება ადვილად სივდება სულ პატარაობიდანვე სულ სამანტყოფოში ვზდი მაგას და ელემენტარული ავიღებ ლოგოპედს განვითარების მიხედვით რომ კარგად მედის განვითარება ლოგოპედი მაინც მჭირდება იმიტომ რომ არ მეტყოლებს და მინიმუმ 400 ლარი მაინც მინდა რომ ინდივიდუალურად ვატარო ლოგოპედთან. ამ ეტაპზე უფრო გამიჭირდა, იმიტომ რომ ბავშვი არ მეპროტესტებს მეცადინეობას სკოლის მასალისას, მაგრამ ვერ გებულობ რა უნდა მითხრას, როგორ ვეკონტაქტო და სურათებით წვითავ თან ყველაფერს. გიოს გამო ვერ ვმუშაობ, არ ვმუშაობ არა, იმიტომ რომ სულ უკან დავყვები, ცხოვრობ გიოს ცხოვრებით. 500 ლარი იქით გინა მარტო სესხში გადაიხადო. არა ყובה გადასახადები, კარგად ხვდებით სულ ყველანი რომ დენის გადასახადი, წყალი და გაზმა მოიმატა და ეს ჩვენი ხელფასის გარდა ყველაფერი იმატებს ამ ცხოვრებაში, პროდუქტებმა მოიმატა, აბსოლუტურად ყველაფერმა მოიმატა. ან ჩვენ სოციალურ მდგომარეობასაც შეეხო კიდევაც, ჩვენ თითოეულ ოჯახს შეეხო. მარტო მე კი არა ვარ, ესე ყველა ესია. 18 წელიწადია ვმუშაობ მეტროში. მინდა ის სურვილი მაგხოლ, დაუშვათ ზღვაზე წავიდეთ. მაგრამ რო უკვირდები ფასებს იმას მიხელა თანხა გჭირდება რომ ბავშვებს გული არ დაწყვეტო დაუშვათ იქ ატრაქციონები იქნება თუ რაც იქნება ყველაფერს გული აი წყდება გული მткиვა იცი რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებ იცი მუშაობ მარტო და მთელი ჩემი დაუშვათ ეს სამსახური და ეს შოლმა და ეს ხელფასი მიდის რაში გადასახადი ჭამა და რის ვაივაგლახეთ ხდება ეს ყველაფერი რა რო იტყვია რა ძალიან რთული არის, რა ძალიან რთული არის.